Üzro ocak şu zaladuba izrdeba, sahrari sadgaziden mutsuzdili şem tuhuti mülena da ocak şu çanırgili, eskola periyari gamont xeva, negatiyori muhtis, negatiyori pozitsiz, romelizm tipdeba, ara erti dres da ara erti gare mobidan gamont dinare, ara gir istxoreba istxoreba romeliz gatsno biere buliyarer da, mevkler çueni epoki çueni eris drevandeli degradatsiz problema zustat magashim dgomare obsro, arvatsno biere bt, brmatu istxoreb, istxoi sevisi ya. Мен гони, маграм хобролт каму ашкаравла торе. Арафери стимушнулвани арас. Тех убралот амжгавнебен ихла ис оджахебит ткос серцхулис грзнуба агара акт ром тква ту оджахши вин мезаладобас уцер торе. Рогорц иго исе висе цхоробен албат. Ткмас азри ара акс чубес туни муагаром тавианти проблемеби да ту цхдебиан да веритменен амзаладобас тави гаари ронда мшублма дайцван тавианти чудеби. Намдилат гайзарда расас витқоп социалური ქსელებიდან და расас витқоп ტელევიზიიდან. Რა ვიცი, აი თუ ადამიანი არ გამოსწოდა განათლება, შინაგანი კულტურა უნდა და აღზრდის კულტურა ჭირდება ადამიანს. Თუ ტელევიზიიდან გამომდინარე ვიტყვით, მაშინ უფრო მეტი არის ინფორმაცია ტელევიზორში და ისე ზოგადად არ ვიცი. ჩემს გაჩვენ ისეთ რამე არ ხდება. ხალი და კაცი პრინციპი ერთნაირია თანაბარი კანონის წინაშე. Вот დასალაგებელია ოთხერთობა ოჯახებში. Ну, რა თქმა უნდა, ეკონომიკური მდგომარეობა განამწყვეტი არ არის, მაგრამ ცნობიერების მდგომარეობა არის საგანგაშო. ძალადობა საყვარლების სახლში მოყავდა ჩემს მაგრამ დიდი ვილაპარაკო არ მინდა დიო. კლავენ ერთმანეთსა და ხოცავენ. ეხლა შვილო აღარაფერი აღარ არის. ძველი დრო იყო, რომ ადამიანობა იყო. ეხლა აღარც ადამიანობა, აღარც ვინდისი, აღარც ნამუსი. ხელაღებულები არიან. ხალი და ეკონომიური პირობები. აბა ეკონომიური პირობა რო გაქვს, ხალი მე ეწავა სხვასთანა. ხოდი და აირება ოჯახი და იმაშება. უაკლია რამე მიდის აბა რა ქნას. ეს ადამიანი რომ მომთხოვნია აქვს, არ აქვს საშუალება და მოდის ჩხუბი. ისე უნდა დაუთმონ ერთმანეთის სიტყვები და ყველაფრის გაგებით იქნება მშვიდობა ოჯახში. ბავშვები ცოდვა არიან. ბევრის თვითონ ეს ახალგაზრდა ნაადრევად რო ინიშნებია იმის ბრენც არის. ეხლა ჩვენ სოფელში ღრილში ცხოვრობენ. ორი გაიქცა, ორი გააგდეს, ორი პატარძაკ. რის ბრენ ნაადრევად. აი ტელეფონით რო უკავშირდებიან და ისთობენ, აი იქიდან არის ეს. კანონი უნდა იყოს. და დადგენილი იყოს რომელი წლიდან შეიძლება ზოგი 12 წელს არ ეთხოვდება.